ვწევარ და ვუსმენ, ქარია გარეთ. მებნელ ოთახში ვწევარ და ვუსმენ, გრძელ თმებში ტოტებ გაჩრილი ქარი კედლებზე როგორ აჭედებს ლურსმნებს. სად გაქრა შენი ფერმფრთალი სახე, სუნთქვა სიჩუმის და ფოთოლ ცვენის? ანი სიზმრები ერთად რომ ვნახეთ, აუხდენელი სიზმრები ჩვენი. ახლა მჭირდები, შენ არც კი იცი, შენ ვერც იფიქრებ, როგორ მჭირდები. შეეძლო მარტო შენს ბავშვურ სიცილს, გაევსო სახლი მზით და ჩიტებით. სად გაქრი? საით გაჰყევი ქუჩებს? სად დაგავიწყდი? სად ვიყავ მაშინ? ან იქნებ ვინმეს მოუნდა უცებ, ჩემი ყვირილი გაიგოს ქარში. საბრალო სული, დე იყოს ასე, მე არ მრცხვენია ვნებები ჩემი. მე ყოველ ღამეს შენი ხმით სავსეს ხვდები ცახ-ცახი და გულისცემით. მაგრამ შენ სად ხარ? ქარია გარეთ, ისევ ქარია და ისევ ვუსმენ. გრძელ თმებში ტოტებ გაჩრილი ქარი კედლებზე როგორ აჭედებს ლურსმნებს.